მაგათი მე ფლაგ პასიდა ქვეყალებს აღარ აქ პასიდა რა უგნუგზა რა თქვი რომ ხალი თაკეთებენ ჩვენი ყლებით აკეთებენ ფასობა მაინც არიცენ ჩვენი ფასიო რა უნდა შეუყო რა თქვი დიდი სიმიდი ტარო მე გულა სიმიდები ვარ დიდები აა А так вот игре мог тронуть этот пророчение. Ой, мне это смоё, а ну. Вот это из водис.